30 წლის მამაკაცი გულ-მკერდის არეში არსებული ძლიერი ტკივილით. აქვს გულის იშემიური დაავადების ანამნეზი. ფიზიკური გამოკვლევით დარღვევები ვერ გამოვლინდა. როგორ ფიქრობთ, რა სჭირს? მოცემულ ერთოკარდიოგრამაზე გულის რითმის სინუსურია. ვინაიდან პირველ, მეორე, აველ, გულ-მკერდის ვემეოთხე, ვემეხუთე და ვემეექვს განხრებში რეგისტრირდება დადებითი, უნიფორმული, ერთმანეთის მსგავსი პეკპილები. აქ ამ პეკპილების, პეკი ინტერვალების, QRS კომპლექსების და შინაგანი გადახრის ინტერვალების ხანგრძლივობები ნორმალურია, რაც იმაზე მეტყველებს, რომ გამტარებლობა დარღვეული არ არის. ასევე ნორმალურია გულის ელექტრული ღერძიც. რეგისტრირდება დომინანტური ერგბილები პირველ, მეორე განხრებში. ნორმალურია QRS კომპლექსების ფორმა ხანგრძლივობაც. გულის ცემა გახშირებულია. RR, SS ინტერვალები აკუტოლდება 3 დიდ კვადრატს. 300 გაყოფილი 3-ზე 100 წუთში. ჩვენს ყურადღებას იპყრობს ელევირებული SS სეგმენტები პირველ, მეორე, აველ, გულ-მკერდის ვემეორე, ვემესამე, ვემეოთხე, ვემეხუთე, ვემეექვსი განხრებში და ტკბილების ინვერსია მესამე განხრაში. ვინაიდან ამამაკაცს აქვს გულ-მკერდის არეში არსებული ძლიერი ტკივილი და გულის იშემიური დაავადების ანამნეზი, ჩვენ ავტომატურად ფიქრობთ მიოკარდიუმის ინფარქტის შესაძლო არსებობაზე და ეს სეგმენტების ელევაციას თითქოს და გვიბყარებს ამ ვერსიას. თუმცა პაციენტის ასაკი საეჭვოს ხდის მიოკარდიუმის ინფარქტის არსებობას, ვინაიდან ის ზედმეტად ახალგაზრდა საამისოდ. და ჩვენ ფიქრობთ, ხომ არ არის აქ რაიმე სხვა პათოლოგია, რამაც შექმნა მიოკარდიუმის ინფარქტის იმიტაცია. თუ თქვენ ყურადღებით დააკვირდებით ვემესამე, ვემეოთხე და ვემეხუთე განხრებში არსებულ ელევაციებს, დაინახავთ, რომ აქ ეს სეგმენტები გამოდის გაცილებით მაღლა, ანუ შერტების წერტილი მდებარეობს უფრო მაღლა, ვიდრე ჩვეულებრივი ელევაციის შემთხვევაში, აი შეადარეთ ვემეორე განხრაში არსებულ იზოხას ზემოთ ცდომას. და აქ ამ ელევაციების გამოზნექილი ნაწილი მიმართული არის ქვემოთ. ანუ ვემესამე, ვემეოთხე, ვემეხუთე განხრებში არსებული იზოხას ზემოთ ცდომა ასახავს პარკუჭების ნაადრევი რეპოლარიზაციის სინდრომს, ანუ ეს სეგმენტის მაღალი გამოსვლის სინდრომს, რომელიც ნორმის ვარიანტია და არ განიხილება პათოლოგიად. რაც შეეხება სხვა განხრებში არსებულ ელევაციებს, ანუ პირველ, მეორე, აველ, გულ-მკერდის ვემეორე განხრებში იზოხას ზემოთ ცდომებს, ისინი შეიძლება განპირობებული იყოს მწვავე პერიკარდიტით, რომლის დროსაც ზიანდება გულის სუბეპიკარდიული შრეები. ავერსია სადასტურებს პათოლოგიური ქიუკბილების არარსებობა მოცემულ განხრებში. რაც შეეხება ტკბილების ინვერსიას, ისინი ჯერჯერობით მხოლოდ მესამე განხრაში გვაქვს, თუმცა რამდენიმე დღეში შეიძლება სხვა განხრებშიც გაჩნდეს. ერთოკარდიოგრამაზე ვოლტაჟი დაქვეითდება მაშინ, როდესაც პერიკარდიუმის ხურში გაჩნდება ექსუდატი. პერიკარდიტის ვერსიას კიდევ უფრო გამყარებს გულის აუსკულტაციური მონაცემები. ჩვენ უნდა მოისმინოთ პაციენტის გული მის ორ მდგომარეობაში. ვინაიდან ამ პოზაში ყველაზე უკეთ მოისმინება პერიკარდიუმის ხახუნის ხმიანობა. თუმცა შესაძლებელია ისიც, რომ ეს პერიკარდიტი გამოწვეული იყოს მიოკარდიუმის ინფარქტით. თუ ეს ელექტროკარდიოგრამა დინამიკაში არ შეიცვლება ისე, როგორც ეს მიოკარდიუმის ინფარქტს ახასიათებს, ეს საბოლოოდ დასვამს პერიკარდიტის დიაგნოზს. დასკვნის სახლით შეიძლება ითქვას, რომ ელექტროკარდიოგრამაზე ჩაწერილი ელევირებული ეს სეგმენტები ნაწილობრივ გამოწვეული იყო პარკუჭების ნაადრევი რეპოლარიზაციის სინდრომით, ხოლო ნაწილობრივ მწვავე პერიკარდიტით.